Înseamnă vid ce m-am necoprepo. Taros arhis tumbrepo, taros arhis gamam cerepo, ce am necoprepit taros arhse, metat kvendat, kvendis gaișleba, samuzat ramedic aris taro, aiseti, aiseti. Tot kven, ramdin mecuci, gecodin bat tu, romelic ari gaix nebat kven schovrepași. Mimdinare obs transcendentul itamașit, kven twist, tot kven, Pasuhebs gaigebt 78 karis tarosakan, romeli kari gaixneba tkven tvis. Ai ese. 10 pasuhze gaetsema pasuhi. 10 shekitvaze ukatsravat. 10 shekitvaze. Tkveni chanapikri. Tkveni chanapikri gamoushvit aketken. Moaghdinet uratqebis koncentrireba, saitats midis chveni pikrebi, ikit midis chveni energia. Energias miqveba informatsia, tsxo? Gamoushvit tkveni informatsia, ai aket, moaghdinet uratqebis koncentrireba. Dastisken, romeli kari gaixneba tkven tskhovrebashi. Nakhot. Pirveli. Mimdinareobs transcendentuli tamashi tarosa da shemkitkhvels shoris. Tkven khart am shemtkhvelshi shemkitkheli. Ak chans aseti situatsia, ratom aris aseti chaketiloba? Ragats or archevanze აკეთებთ, აი რომელი გააკეთეთ, რომელ არ რომელზე გადახვიდეთ, აი რომელ ტოტზე გადასკუპდეთ თუ რომელი სიტუაცია აირჩიოთ, რაღაც გამოუვალი სიტუაცია. ვერ აღირჩევიათ ვერც ერთი. Მოდით ახლა აქეთ შევეკითხოთ ახლა. Ნახოთ, არჩევანის გაკეთება. არჩევანის გაკეთება. არჩევანის გაკეთება. Ესე იგი, კარები გაიხსნება თქვენ ცხოვრებაში. Აი ნახეთ, ვისაც გაქვთ ჩაკეტილობა სასიყვარულო სფეროში. Შეხვედრა ჩანს, თითქოს ადამიანი გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში, ვისანაც უნდა, აი ესე ვთქვათ, განავითაროთ ურთიერთობა, შეყვარება, რომანტიკული ურთიერთობა, სიყვარული და ასე შემდეგ. Დანარჩენი უკვე თქვენიცით. Ანუ თქვენთან გაიხსნება აი ესეთი სასიყვარულო კარი, რომანტიკული კარი, შეხვედრის კარი. Visat gaut aici problema, da este sa picrali rom rat omaravi narchans da, ase shemdeg, rat chaketi loba, chemken da ase shemdeg. Ara peri chaketi loba araris, kventviton da moindomot, eskola peri da samparos sheutskot kheli. Kari gaixsneba, partneri gamochndeba da danarcheni ukve tkvenitsit. Meore shekitkhvaze pasukhi. Რა კარი გაიხსნება თქვენ ცხოვრებაში უახლოეს პერიოდში ნახოთ. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება აი აქეთ. Რა კარი გაიხსნება? Ანუ ესე იგი, ამასთან ერთად თქვენ უკვე ფიქრობთ იმაზე, რაც გინდათ, რაც გსურთ, ხო? Მეორე შეკითხვაზე პასუხი, მეორე სურვილზე პასუხი. Რა კარი გაიხსნება თქვენ ცხოვრებაში? აბა ნახოთ. Ეს არის ნახეთ ახლა აქ ჩანს ემოციური გარღვევა, ეს საშიში სულაც არის, უბრალოდ რაღაც საკუთარ თავს გრძნობთ ლაბირინთში. Გამოვალი სიტუაცია, რომ ვერ გამოდის ადამიანი, გესმით, რაღაცა ვერ ხედავთ გამოსავალს, ამ დროს არსებობს გამოსავალი, ყოველთვის არის გამოსავალი, უბრალოდ თქვენ ვერ ხედავთ. Და ემოციური გარღვევა გაქვს აქედან გამომდინარე, თან ამავე დროს წარსულის ფიქრებში ხართ ჩაციკლული, ესეც გემატებათ, ფიქრები, ფიქრები, ფიქრები და სულ ნეგატიური ფიქრები გაქვთ. Ეხლა ვნახოთ, რა კარი გაიხსნება თქვენ ცხოვრებაში, ნახოთ. Რა კარი გაიხსნება, რა საინტერესოა, ნახეთ. Რამდენადაც არის ჩაკეტილი თქვენი ცხოვრება, ნახეთ, უარყოფითად, აგაც ლაბირინთები ხატია და ამოვიდა აბსოლუტურად ანტაგონისტური ინფორმაცია, აქაც ლაბირინთები უბრალოდ აქ გაიხსნება, გესმით, გამოსავალი გამოჩნდება უკვე. Და თან ეს ისეთი გამოსავალია, რომ აი ვაუ, დაიძახეთ რაღაც ბედნიერებისაგან და აი სამყაროსაც მადლობას რომ ეტყვით, აი ესე ამოვა თქვენგან, აი ეს მადლიერების შეგრძნება სამყაროს მიმართ, რომ მადლობა ღმერთო, რომ გამომიყვანე აი ამ რაღაცა გამოუვალი სიტუაციიდან. ეს არის მართლაც ძალიან დიდი ბედნიერება, რომელიც გამოდის აი ეს მთავრდება და იწყება აი ეს უახლოვეს დღეებში ჩემო კარგებო, შეგიძლია დაასკრინოთ, აი მარტო ეს დაასკრინოთ, ის რაღაც გვინდა, მარტო ეს დაასკრინოთ, რომ იმუშაოს ამ არგანმა. Აი ესე. Შემდეგი შეკითხვა, მესამე. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. Ესე იგი, საუბრობთ რაზე? Რა კარი გაიხსნება თქვენს ახლო მომავალში? Რას ელოდებით? Რა გსურთ მთელი გულით და სულით, რომ
მოხდეს თქვენს ახლო მომავალში, ახლო დღეებში. Ნახოთ მესამე. Ეს რა არის? Ეს არის ცხრიანის კვერთხები. Ცხრიანის კვერთხები ნიშნავს რაღაცა სიტუაციაში შესვლაზე თავს იკავებთ. Ну იკავებთ თავს. Ეს არის თქვენი სიტუაცია. Თქვენია, თქვენი ენერგიაა ჩადებული. Ну გეზარებათ, ბოლომდე მიყვანა საქმის. Ну გეზარებათ ბოლომდე მიყვანა რას თქვენი გასაკეთებელია. Გამოსასწორებელი თუნდაც. Ეს არის თქვენი გასაკეთებელი. Თქვენი ასე ვთქვათ ტვირთი, რომელსაც ძალიან ძალიან კარგი გაგრძელება ექნება, მინდა გითხრათ და იმოქმედეთ თავისუფლად. მეოთხე შეკითხვაზე პასუხი. Რა კარი გაიხსნება თქვენთვის ახლო მომავლიდან? მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. Ერთი და იგივე შეკითხვას ნუ დასვავთ. Ეს არის რისი ტოლფასიცით, რომ აი ტაროს ცდი, აბა როგორ მიპასუხებს, აბა ეხლა თუ დაემთხვევა ის შეკითხვა წეღან რო დავსვი, ეხლაც იგივეს დავსვათ, აბა თუ დაემთხვევა პასუხი, ასეთი გამოცდა ტაროს არ უყვარს. Ამიტომ შეგიძლიათ ორ შეკითხვაზე მიიღოთ პასუხი, ოღონდაც ერთი და იგივე არა. უნდა გავიდეს რაღაცა პერიოდი და ერთი და მეორე იმნაირი შეკითხვა შეგიძლიათ მერე დასვათ. ვიღებ მეოთხე შეკითხვაზე პასუხს. მეოთხე შეკითხვა. Გადასარევია. Თქვენ მიიღებთ კეთილდღეობას, მატერიალურ კეთილდღეობას, სიმშვიდეს, სიძლიერეს, რაღაცნად გაძლიერდებით, ენერგეტიკულად, მენტალურად, მეფეა ბოლოს და ბოლოს, მონეტების მეფე ჩანს. Შეიძლება დაოჯახდეთ კიდევაც. Წლევანდელი წელი მნიშვნელოვანი იქნება აი ესე შეყვარებულებისთვის, მარტო მყოფი ადამიანებისთვის, რომლებიც ნატრობენ, რომ გამოჩნდეს მათ ცხოვრებაში, მათი შესაფერისი მეორე ნახევარი, წლევანდელი წელი მაგით იქნება გამორჩეული, დაწყვილებისთვის, დაოჯახებისთვის, და ჯვრის წერებისთვის და დაქორწინებისთვის. ღმერთმა სულ ბედნიერად გამყოფოთ. მეხუთე შეკითხვაზე პასუხი. მეხუთე შეკითხვაზე პასუხი. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. მეხუთე შეკითხვაზე პასუხი. მეხუთე შეკითხვაზე პასუხი. აი აქ ჩანს ესეთი რაღაცა. ცოტა არ იყოს თქვენი შეკითხვა, თქვენი სურვილი აღემატება მიზანს, რომელიც გაქვთ ჩაფიქრებული. იქნებ უდროდროს ფიქრობთ, იქნებ ჯერ არ მოსულა თქვენი სურვილის ასრულების დრო. მოვა ეს დროც ჩემო კარგო, აი თქვენი უიმედობა ჩანს და ძალიან ძალიან პატარა კარები ჩანს, აბა აქ როგორ შეხვალთ ხო? Აქ როგორ შეეტევით? Ჯერ არ არის დამდგარი ეს სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში და ეს აუცილებლად დადგება ჩემო კარგო, აუცილებლად მოვა ეს პერიოდი. Რომ თქვენთვის ეს სურვილი იქნება უკვე მიღწევადი. ოთხიანის მონეტები, ეს არის მოლოდინის რეჟიმი. მოდით ნახოთ მეორე არკანიც ხო? მეორე არკანი როგორ ხედავს აი ამ მოვლენის განვითარებას? კი ბატონო, აი ნახეთ. გაიხსნება მეორე კარები, ცოტა მოგვიანებით, მაგრამ აუცილებლად დადგება მაცნე, რომელიც გაუწყებთ შესანიშნავ ინფორმაციას. Და ეს იქნება თქვენთვის ახალი პერიოდის დასაწყისი თქვენ ცხოვრებაში. აი ეს. ეს იყო მეხუთე შეკითხვაზე პასუხი. ვჩქარობ, რომ მოვასწრო. მეხუთე შეკითხვაზე, მეექვსე შეკითხვაზე პასუხი. მეექვსე შეკითხვა, აბა ნახოთ. მეექვსე შეკითხვაზე პასუხი ნახოთ. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. ვიღებ. მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში. Რომელი კარი გაიხსნება თქვენ ცხოვრებაში? აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ეს არის პაჟის ხმლების პაჟი. ნახეთ, რაღაცა გეწინააღმდეგებათ, ხო? გეწინააღმდეგებათ თითქოს სიტუაცია. აი გინდათ რომ მოხდეს ისე, მაგრამ რაღაცა არ გემორჩილებათ. აბა ვნახოთ მომავალში. მომავალს როგორ ხედავს ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, ეს დასრულდება თუ რა ხდება? თქვენ ჩახართ ძალიან სუფთასულის ადამიანი, ძალიან რაღაცებს ვერ ხედავთ, წალქოჭა დინებებს ვერ ხედავთ თქვენ ამ სიტუაციაში და ძალიან ფრთხილად უნდა გაიაროთ ეს გზა. არსებობს თქვენთვის კიდევ სხვა გამოსავალი, სხვა გასაღები გიჭირავთ ხელში, სხვა კარების გასაღები, რომელიც არის უფრო თქვენი.
უფრო სათქვენო ჩემო კარგო და ამიტომ მაინცდამაინც ნუ ჩაიციკლებით აი ამ თქვენს რაღაც აი ამ სურვილში რომ უნდა მოხდეს, უნდა მოხდეს, ეს არ არის როგორც ხედავ თქვენი სურვილი, ამაზე ნერვიულობთ. Აი ეს არის თქვენი. Ეს არის თქვენი და გასაღებიც კი ჭირავთ. Ასე რომ დაუშვათ ეს თუ არ მოხდება, უკეთესი გელოდებათ. Აი ასე. Მეშვიდე შეკითხვაზე პასუხი. Მეშვიდე შეკითხვაზე პასუხი ჩემო კარგებო, მაგოთ მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში. Ნახეთ. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება, თითო-თითო შეკითხვა უნდა დასვათ და არა ერთნაირი შეკითხვები. Მეშვიდე შეკითხვაზე პასუხი. Რომელი კარი გაიხსნება თქვენთვის? Რომელი კარი გაიხსნება თქვენთვის? Რა საინტერესოა, ნებისმიერი კარი შეიძლება აი ნებისმიერი სფეროში თქვენი გზა ხსნილია, იმიტომ რომ აქ ამოვიდა მაგი. Ტაროში ეს არის მაგიური ადამიანი, რომელსაც გააჩნია ძალიან ბევრნაირი ბერკეტები, გესმით, ცოდნა, განათლება, ინტელექტი, ფინანსები, ნუ რაღაცა კიდევ ენერგეტიკა, რწმენა, იმედი და ასე შემდეგ და ამასთან ყველაფერს ემატება სამყაროდან, სამყაროდან მოდის პრინციპში ეს ყველაფერი, ხო? Რა უნარებიც ეძლევა ამ ადამიანს. Ეს მოდის ყველაფერს სამყაროდან. Თქვენ უბრალოდ უნდა უთხრათ სამყაროს ერთი სიტყვა, და ეს სიტყვა მადლობა. Აი ეს. Მერვე შეკითხვაზე პასუხი. Მერვე შეკითხვაზე პასუხი ვნახოთ აბა. Მერვე შეკითხვაზე პასუხი როგორ ჩანს? მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ და გამოუშვით თქვენი შეკითხვა. Რომელი კარები გაიხსნება თქვენთვის უახლოვეს მომავალში? ვნახოთ. Აჰა, რაღაცა ტრანსფორმაციის პერიოდი, რაღაცა ახალი პერიოდი იწყება, გადასვლა ერთი პერიოდიდან მეორეზე. ეს არ იქნება მშვიდი. ეს არ იქნება მშვიდი გადასვლა. ეს იქნება მტკივნეული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახალი პერიოდი დაიწყება და ეს ყველაფერი ძველი ჩაბარდება წარსულს. ვნახოთ აბა ამ ახალ პერიოდს როგორ ხედავს თქვენთვის. ეს არის მერვე პასუხისთვის გონი, ხო? Მერვე პასუხისთვის არის. მერვე შეკითხვისთვის პასუხი. აი ნახეთ. Თქვენი მომავალი ჩანს უკვე დამშვიდებული. Აი ზუსტად რომ ვამბობთ ხოლმე, ცხოვრება კიბია. აი ეს არის. აი თქვენ ჩახართ აკვერთხების დედოფალი. Მე მგონი ვეღარ ვასრებ მე, იმიტომ რომ დროშეს ყუთული მაქვს, მირეკავენ და ნუ ცოტაღა დაგვრჩა. მეცხრე შეკითხვაზე პასუხი ვნახოთ. მეცხრე შეკითხვაზე პასუხი. მეცხრე შეკითხვაზე პასუხი ვნახოთ. აი ეს. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. იღებ მეცხრე შეკითხვაზე პასუხი. Ეს რა არის? Აჰა, აქ ამოვიდა სიტუაცია, როცა თქვენ რაღაც შესაბამისად ვერ აფასებთ რაღაცა არსებულ რეალობას, არსებულ სიტუაციას, რაღაცას, იცით რა, სხვა ადამიანი რომ სხვანაირად შეხედავს, თქვენ ამას უფრო ართულებთ. Უფრო რაღაც მუქფერებში ხედავთ. უფრო არასწორად აღიქვამთ, გესმით, რაღაცა სიტუაციას. Აბა ვნახოთ, ეს ყველაფერი დაალაგდება, რა მოყვება ამას თქვენთვის? ეს არის მერვე შეკითხვაზე პასუხი. Მერვე შეკითხვაზე პასუხი. კი ბატონო, გონების განათება ჩანს. ნახეთ, ეს ყველაფერი ზემოდან არის ნაკარნახები სამყაროდან, სამყაროს მითითებით, რომ თქვენ ცხოვრებაში რაღაცა ხდება, რაღაცა უნდა მოხდეს, რაც გაგინათებთ გონებას. სწორგზაზე დაგაყენებთ და იმ სწორგზაზე რო დადგებით, აი ამ სიტუაციას უკვე სწორად დაინახავთ, გესმით? რამდენადაც განსაცდებით ჩვენ გვასწავლის სწორი ნაბიჯების გადადგმას. აი ესეთი სიტუაცია, ასე რომ განსაცდელის არ უნდა შეგეშინდეთ. მეცხრე შეკითხვაზე პასუხი. მეცხრე შეკითხვაზე პასუხი ვნახოთ აბა, მეცხრე და მეათე დარჩა და დავემშვიდობოთ ესე კეთილად ერთმანეთს. მეცხრე შეკითხვაზე პასუხი. ვიღებ. მეცხრე შეკითხვაზე პასუხი არის ესეთი. აქ რა არის? აჰა. მეცხრე შეკითხვაზე პასუხი, რა თქმა უნდა, კარებიც გაიხსნება და რაღაცა ძალიან კარგ ამბავს ელოდეთ.
კარგი ამბავი, კარგი მაცნე, კარგი ინფორმაცია მოდის თქვენგან, შეიძლება საჩუქარ, შეიძლება ადამიანში მოვიდეს, შემოაღოს კარები, ძალიან სასიამოვნო. კარგი სასურველი მომავლის დასაწყისი. Ai ისეთი კარები გაიხსნება თქვენ ცხოვრებაში. Ეს არის მეცხრეს პასუხი და დაგვრჩა მეათე. Მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში, რომელიც დასასრულს უახლოვდება, უკვე მეათე შეკითხვაზე უნდა გავცეთ პასუხი, უფრო სწორად არ რომ გასცეს პასუხი და გამოუშვითობა თქვენი შეკითხვა. Გამოუშვით თქვენი შეკითხვა, მოახდინოთ ყურადღების კონცენტრირება მეცხრე შეკითხვაზე პასუხი. Ese. Nahot, aba, miate, șekitroze, pasuche. Ak chans, akats gamuchta, magi, romet, seranats gamuchta. Esari magi uri, adameni, romelis plops, rats, vadas, roberkedeps, rogotskit harit, diplomatia, chua, goneba, charmi, charisma, finanse, bi, escola perimodi, samparo, dandat, kven, unda utrat, samparo, smadlobar, maiesi, gadzliere, bulih, debit, rats, ahali, karebis, shehe, pas. Aiesit. Informația miate organistuis. Miate, șem gitoile sus, prostorat. Gadzliere bulihar. Ovela situația, ovela sperosit, când a se ducat în țvane, că knebat antebuli. Ragața periodii este knebit. Mere i tuleba, hoicites, bunebrivi algoritmi i tuleba, de mere și ilba și i tuleba. Echlam periodii este ceanhart. Didi madloba romii, retmonat ileoba, transcendentul tamași. Arostan, samuzatura medicaris de asta, mogem să curat tuen. Madloba vutrat aros, gamuhatit madlireba video scuemot, da like-et, es madlireba uțilibile iradat tuen twisat, ruca informația schebulop sa da mieni de aros gan, mamuta gamuhatos uțilibat an pinansurat madloba, an da like-os, nu aise. Atitolul tuenii like-i unișnul vanesia cemtui, sugot sa motivațiot, Arostuis, aros arhist, armateba ganvitarebisuis. Rachie heba mat visat smoges urubat personalul urat aros gașlaș, egezliat damireko, damnimesiciot, daut cotru sati, dat kvendus gavșalu taro. Tkvensave șekit, kvendus kvendus chartu lopit, WhatsApp, Viber, Messenger, Skype, Telegram, sadat gnebat. Minda gisurot, jamtuloba, bednireba, argat opna, dahtișecevna konodet. Sul bednirek zidgevlot. Momoval șapadrat.